27 დეკემბერს ბოლნისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგარეჟის სხდომაზე 2014 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტი დაამტკიცეს. სხდომას 22 დეპუტატიდან 17 ესწრებოდა და დღის წესრიგით მხოლოდ ერთი საკითხი ბიუჯეტის დამტკიცება განიხილეს. ესე იგი, გასულ წელთან შედარებით მომინდინარე წელს ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილში იყო გარკვეული პრობლემები ჰქონდა, ეს შეეხებოდა მწიაღის მოსაკრებელს. 2013 წლის ბიუჯეტი დაზუსტებული გვაქვს 21 მილიონის ფარგლებში, ხოლო 14 წლის ბიუჯეტი ავიღეთ დაბალი პარამეტრებით, სავარაუდოდ არ გვექნება დიდი შემოსავლები წიაღის მხრიდან. შემოსავლების 70% შეადგენს წიაღის მოსაკრებელი, რომელსაც გვიხდის მადნეული და ბიუჯეტი დაგეგმეთ 12 მილიონით ხარჯვითი ნაწილი. 2014 წლის ბიუჯეტი წინა წელთან შედარებით 2 მილიონი ლარით შემცირდა. 2013 წელს მთავარი ფინანსური დოკუმენტი 14 მილიონი ლარით დამტკიცდა, ხოლო დაზუსტებული 21 მილიონი ლარის ფარგლებშია. ახალი ბიუჯეტით განისაზღვრა ხუთი ძირითადი მიმართულება, ესენია: თავდაცვა, უსაფრთხოება, ინფრასტრუქტურა, განათლება, კულტურა და სოციალური სფერო. ოცდაოთხ დეკემბერს ბოლნის ქვემო ქართლის გუბერნატორი გიორგი მღებრიშვილი სტუმრობდა. იგი ადგილობრივ ხელმძღვანელობას დახურულ კარს მიღმა შეხვდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ სატელევიზიო კომენტარზე უარი განაცხადა. აღნიშნა, რომ ახალი წლისათვის კვლავ ესტუმრება ბოლნის და მოსახლეობას მიულოცავ შობა ახალ წელს. გასულ შაბათს სოფელ ფარიზის საჯარო სკოლის ეზოში არასამთავრობო ორგანიზაცია მერსიკორ გრუპმა ფარიზისა და ცურტავის სკოლის მოსწავლეებთან ერთად 400 ძირი სხვადასხვა სახეობის ნერგები დარგეს. ჩვენ დავაპროექტეთ ეს სანერგე და დღეს აგერ ვიწყებთ უკვე პირველ პრაქტიკულ ქმედებას, რასაც ქვია ნერგების დარგვა. აქ არის ჯოჯორობით 4 სახეობის ნერგი ჩამოტანილი, ფოთლოვანი და ტიტოვანი არის ელდარის ფიჭვი, რომელსაც თქვენ ხედავთ, და არის კიდევ მუხის, კავკასიური აკაკი და დიბოკის ნერგები, რომლებსაც ჩვენ დღეს აქ დავრგავთ. 4 სხვადასხვა სახეობის ნერგები წინასწარ დამუშავებულ მიწის ფართობებზე დაირგა. სკოლის ეზოში შემოიღობა და სანერგეთ გამზადდა ნიადაგი. აქციის მიზანია მოხდეს გარემოს გამწვანება. სკოლა საშუალება მიეცეს, ჰქონდეს საკუთარი შემოსავალი ნერგების წარმოებით. მე ვფიქრობ, რომ მსგავსი ღონისებები უნდა იყოს დაგეგმილი სხვადასხვა სკოლებში. ეს არის ჩვენი მომავალი თაობისთვის ყველაფერი. მე მინდა მადლობა გადავხადო მერსი ქოფის და ვარ ცურთავის საჯარო სკოლიდან, ვეხმარები ფარისის სკოლას. ნაწვის ხეები უნდა გავრგოთ. სოფა ფარიზის საჯარო სკოლის ეზოში დაირგა ნაძვი, მუხა, აკაკი და იფნა. მერსიკორ გრუფი ახალგაზრდების ჩართულობის გზით არაერთ პროექტს ახორციელებს, რადგან გარემოზე ზრუნვა მისი მოვლა და პატრონობა თითოეული მოქალაქის ვალია. ზუსტად ეს არის, რომ ადგილებზე სასიცოცხლო ინტერესების გადაწყვეტა გააზრდის საზოგადოების პასუხისმგებლობას, რაც ხელს შეუწყობს ცალკეული ჯგუფების ცენტრალურ ხელისუფლებასთან დაპირისპირების ალბათობის თანამონაწილე გადაწყვეტილების მიღებაში. თვითონ მიიღებს გადაწყვეტილება და თვითონ შეასრულებს. სულ გაბრაზებული არ იქნება. ქვემო ქართლის ასოციაცია „ქალი და სამყარო“ პროექტ „ქალები დამოუკიდებელი მართლობისათვის“ ფარგლებში სოფელ რატევნისა და ბოლნისის მცხოვრებ ქალებთან შეხვედრა გამართეს და მათ გააცნეს საქართველოს მთავრობის დეცენტრალიზაციისა და თვითმართველობის სტრატეგიის ძირითადი პრინციპები. მნიშვნელოვანი იყო ეს შეხვედრა იმდენად, რომ ინფორმაცია მივიღეთ იმის შესახებ, ჩართულობა თუ იქნება მოსახლეობის და გაძლიერებული იქნება ამ მხრივ, შესაძლებელია მუნიციპალიტეტებში კი არა მარტო სასოფლო დასახლებაშიც ბევრად უფრო გაუმჯობესდება ცხოვრების დონეც, ადამიანების ჩართულობას და უფრო მეტი გრანტების და უფრო მეტი ფინანსების მოძიების მიზნით ხალხი ამოძრავდება. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების განხილვას მიეძღვნა დღევანდელი შეხვედრა, დღევანდელი, ესე იგი, ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოებში მოსახლეობის ჩართვას, გააქტიურებას და ზოგადად მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაში მოსახლეობის ჩართულობა.
Шахвадрис мизания мокалакебис максималури гаактиуреба да ушвало чартулоба мартвис процесши. Амалде самокалако пасухис мгеблоба. Зоре да митом организациям соплан цхороб калбатонебс деталурат гаацно 2013 წლის 1 მარტს მიღებული განკარგულება. Ადგილობრივი თვითმართველობის განვითარების სტრატეგიის სამუშაო ვერსია. Დღევანდელმა შეხვედრამ აჩვენა ის, რომ ქალები მაინც უკან იხევენ, ნაკლებად არიან დაინტერესებული, რომ ჩაერთონ ასეთ შეხვედრებში და ისაუბრონ თავიანთ პრობლემებთან დაკავშირებით. Როგორც ხედავთ, გოგონები იყვნენ უფრო აქტიურები, გოგონები გვესწრებოდნენ ტრენინგზე. ეს ის გოგონები არიან, რომლებთანაც უკვე საკმაოდ ბევრი შეხვედრა ჩავატარეთ და ესეც ფიქრობ არის ძალიან კარგი და ძალიან დიდი მიღწევა, რომ ქართულიც უკეთესად იციან, ვიდრე იცოდნენ, ქართულიც კარგად ისწავლეს სახელმწიფო ენა, რომელიც მათ თვით რეალიზაციაში ძალიან დაეხმარებათ და ისაუბრეს პრობლემებთან დაკავშირებით. სოფელ ბოლნიში შეხვედრას ძირითადად სკოლის მოსწავლე გოგონები ესწრებოდნენ. ტრენინგ სემინარზე შედგა პრობლემების ხესა და ჩამოიწერა სოფლის ძირითადი პრობლემები და აქვე ისაუბრეს, თუ როგორ უნდა მოხდეს მათი მოგვარება. ასოციაცია „ქალდასამყარო“ კვლავ განაგრძობს ბოლნისის მუნიციპალიტეტში შემავალ სხვადასხვა სოფლებში მცხოვრებ ქალბატონებთან შეხვედრას, მათთვის ინფორმაციის მიწოდებას, პრობლემების მოსმენას და შესაძლებლობების პარკლებში დახმარების აღმოჩენას. Ქუჩაბაც ბოლნისის მთავარ ნადვესხასთან ღიაცის ქვეშ სპეციალურად დამონტაჟებულ სცენაზე ბავშვთა საესტრადო ანსამბლი მედმა წინასაახალწლო ღონისძიება გამართა. ვიმღერე საახალწლო სიმღერა რუსული ენაზე და ეს კონცერტი იყო გამართული წინასაახალწლო სამხიარულოდ და მონაწილეობდნენ ანსამბლი იმედის მონაწილეები და გონი გაერთო მაყურებელი. დიდი დაში და ემოციები ჩემთვის ბავშვებო. დაუძახოთ სამის ბაბუას. ღონისძიების მსვლელობისას ბოლნის საქართველოს კულტურისა და ძეგლთაღმართვის სამინისტროს მიერ საახალწლო მორთული ავტობუსი თოვლის ბაბუასთან ერთად ესტუმრა. თოვლის ბაბუამ ბოლნისელ პატარებს დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა, საახალწლო სურვილები მოისმინა და საჩუქრები გადასცა. ველოსიპედი გინდა? ბიჭო, მეც მინდა ველოსიპედი, ირმები დავდივარ ამდენი ხანია. რა გინდა ბაბუ? მინდა პლაჟეტი. რა გინდა? პლანშეტი გინდა? ახალი წლის ღამეს ციტარე კენძარებს ანგელოსთან სერობისას ვიში აღებს კარებს. მათი თეთრი კაბის ბოლო თუ დაეშვა ციდან, თუ იმ ღამეს ძირდავა და ფიფქი ერთი ციდა. ყველა ნატრო აგიხდება, ოღონდ ქვირა გინდა. აი ნახეთ ბავშვები როგორი ბედნიერები არიან. როცა ბავშვი ბედნიერია, ქვეყანაში ყველა ქვეყანა კარგად ცხოვრობს და ჩვენც გვინდა რომ კარგად ვიცხოვროთ. საქართველოს მთავრობის ინიციატივით ხორციელდება ეს პროექტი ამავდროულად კულტურის სამინისტროსა და მერის მხარდაჭერით. მოიცავს სრულიად საქართველოს 64-ვე მუნიციპალიტეტში ჩავლენ სანტა კლაუსები, ასეთი ლამაზად მორთული ხმოვანი ავტობუსები და მიულოცავენ სრულიად საქართველოს შობა ახალწელს. როგორ ახარ? იდე უფრო როგორ ახარ? ჩვენ გაიხარეთ, გილოცავთ ამდენ შობა ახალწელს. სანდას გამოჩენამ პატარავში განსაკუთრებული სიხარული გამოიწვია. დღეს იყო თავის ბაბუ ჩამოსული და ძალიან გვიხარია დაგვირგეს საჩქრები. მეც ძალიან გამიხარდა თავის ბაბუის ჩამოსლა. ძალიან მხიარულად გავატარე აქ დრო. ბოლნისის მუნიციპალიტეტში სულ 8 ასოცი საჩუქარი დარიგდა, რომლებიც მარტოხელა დედების შულებს, სოციალურად დაუცველ ბავშვებს, მრავალშვილიან ოჯახებს, დევნილებს და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პატარებს გადაეცათ. თოვლის ბაბუისგან ასევე დასაჩუქრდნენ 2013 წლის წარმატებული კულტურის სახლის, სამუსიკო სკოლისა და სპორტსკოლის აღსაზრდელებიც.
Bolnitsis munitsipalitetis kulturis sportisa da akhalgazdu sakmeta samsakhurma kulturis tsentrtan ertat sheimushava gegma ro patara ghonizieba qopiliqo mtavar nazvis khestan ertat da am ghonizieebis periodchi ro galamazebuliqo filiqo da datvirtva khono da am avtobusis moslas davgegmet ghonizieba რაც შეეხება როგორ უნდა დარიგებულიყო ეს საჩუქრები და მეწეღან ვახსენე რომ საქართველოს ყველა კუთხეში ჩადის ყველა მუნიციპალიტეტს ესტუმრება და იყო განსაზღვრული რაოდენობა ყველა მუნიციპალიტეტზე ჩვენი ინფორმაციით ყველა მუნიციპალიტეტს გადაეცა 700 საჩუქარი ჩვენ დიდი თხოვნით დიდი მეცადინეობით ასე ვთქვათ ურთიერთ გაგებით კულტურის სამინისტროს თანამშრომლებთან დავამატებინეთ 100 ვინაიდან ჩვენ რომ დავიწყეთ სის შედგენა თუ როგორ ან რა კატეგორიის ადამიანებს უნდა მიეღო ბავშვებს მიეღო ეს საჩუქარი ძალიან ბევრი ფიქრის შედეგად ორი კვირის შრომის შედეგია ის რომ რა კატეგორიის ადამიანებს თორე იქიდან კი არისო ეს მითითება ეს იყო კეთილი ნება პირადად ჩემი ქალბატონ ალექსანდრა ობოლაძესთან შეთანხმებით და იდეა იყო რომ ჩავთოთ შეზღუდული შესაძლებლობების ქონე პირები, ბავშვები, ახსაზრდელები აქ, ჩავთოთ მრავალშვილიანები, მარტოხელები, ჩავთოთ ტოლვილები. საახაცოდ მორთული ავტობუსი საჩუქრებითა და თოლის ბაბუის მონაწილეობით საქართველოს 64 მუნიციპალიტეტში იმოგზაურებს და მოსახლეობას წინასაახაცლო განწყობა შეუქმნის.